აკეთებდი ანიმაციას, ნიშნავს ყოველ ჯერზე ქმნიდი ახალ სიცოცხლეს. თუ დახატე პერსონაჟი, არის ველქერთი ნახატი, იმას არ აქვს არც ემოციები, არც მიმიკა, არაფერს არ გამოხატავს, უბრალოდ გაძლევს ერთ სურათს. როდესაც ამას უკეთებთ ანიმაციას, იძენს ხასიათს, მიმიკებს და ხდება ცოცხალი არსება. მე ვარ გიორგი გაგოშვილი, ანიმატორი, ილუსტრატორი და ქერექტერ დიზაინერი. 2000 წელს ჩაობარი სამხატვრო აკადემიაში ანიმაციაზე სწავლის სურვილით. 2014 წელს დავამთავრე აკადემია და გავაკეთე სადიპლომო ანიმაცია სახელად სიმართლე. ინსპირაცია იყო ძირითადად რუსული ანიმაციური სერიალი Mr. Freeman. აკადემიის დამთავრების შემდეგ დავიწყე მუშაობა თამაშების დიზაინერად. ვიმუშავე რამდენიმე თვე, საბოლოოდ მივხვდი, რომ არ იყო ჩემი საქმე, უშუალოდ ანიმაცია იყო ჩემი მოწოდება. ამიტომ სამსახურიდან წამოსვლის შემდეგ დავიწყე კერძო ანიმაციის შეკვეთებზე მუშაობა. ერთი წლის მანძილზე დაახლოებით გავაკეთე 4 ანიმაციური მოკლემეტრაჟიანი ფილმი. და ამის შემდეგ მაინც დავიწყე სამსახურის ძებნა, იმიტომ რომ მაინც საჭირო იყო სტაბილური შემოსავალი. კიდევ ვიმუშავე 3 თვე დაახლოებით დიზაინერად და ისევ მივხვდი, რომ არ იყო ეს ჩემი საქმე და ბოლოს ისევ გადავედი კერძო შეკვეთებზე. დღესდღეობით მაქვს გაკეთებული 8-მდე მოკლემეტრაჟიანი ანიმაცია. მაქვს შექმნილი რამდენიმე ჩემი პირად პერსონაჟი. ყავს მეტყევე, ჩახტილი ბიჭუნა. ხშირად მეკითხებიან ხოლმე, ძნელია თუ არა ანიმაციის კეთება და ზოგადად ის რასაც ვაკეთე პერსონაჟების აწყობა, მე საერთოდ წამების მიხედვით კადრების ხატო და ასე შემდეგ. და ანუ ძნელი როგორც ასეთი არ არის. იმიტომ რომ როდესაც საყვალო საქმეს აკეთებ, რაც არ უნდა რთული იყოს, სიძნელე შეუმჩნეველი რჩება. შეიძლება არის შრომატევადი, ძალიან დიდი ხანი გიწევდეს ამაზე მუშაობა, ხელი დღეები და ღამეები ათენო, მაგრამ მიუხედავად ამისა, ამ სრთულეს ვერ გძნობ, როდესაც საყვალო საქმეს აკეთებ. თქვათ, 2 დღე რომ მუშაობდე ერთ ანიმაციაზე, აწყობდე საერთოდ ყველა კადრს, ჯერ შენ ვერ ხედავ ამ ყველაფერს თუ რას აკეთებ. მაგრამ საბოლოოდ როდესაც დაამთავრე, შენ შედეგს როცა უყურებ, ანუ რა შედეგი დადე, ხედავ შენ თვალწინ როგორ ცოცხდება ეს ყველაფერი. და როგორ შთაებერება სული, ასე ვთქვათ. ჩემთვის მუშაობის პროცესში აუცილებელია რამოდენიმე რამ. პირველ რიგში მუზა, განწყობა და გარემო. გარემო გულისხმობ იმას, რომ ვიყო მარტო, არ მიშლილეს არავინ ხელს, უკან ფონზე არ იყოს ტელევიზორი ჩართული, სიტყვაზე ვიყო სრულ სიჩუმეში. ძალიან მნიშვნელოვანია ეს. პერსონაჟის ხატვა შეეხება ამ მომენტში უსმენ ხოლმე მუსიკას. კი, მაგრამ როდესაც საქმე ანიმაციაზე მედგება უშუალოდ, ხო? მე უკვე ვთავ ყველანაირი მუსიკას, რომ იმიტომ დროში სინქრონი და ძალიან ბევრი რაღაცა, ძალიან ბევრი დეტალია, ასეც ყველაფერი უნდა მიაქციო და მუსიკა მაგალითად ხელს შეგიშლის. ბავშვობიდან მიყვარდა ანიმაციები, ისევე როგორც ყველა ბავშვს. და ხატავდი კომიქსებს, მქონდა ინსპირაციები სხვადასხვა ანიმაციური სერიალებიდან და ასე შემდეგ. დადგა ის მომენტი, რომ რა მიმეღო გადაწყვეტილება, თუ რა მიმართულებით უნდა წავსულიყავი ცხოვრებაში და რა სფერო უნდა ამერჩია, უნებრივი ავირჩი ანიმაცია და სამხატვრო აკადემია. ჩემთვის ჩემი საქმიანობა ასოცირდება გამუდმებულ აღმოჩენებთან, ექსპერიმენტებთან და ყველაზე საინტერესო არის ის, რომ ყოველ ჯერზე რაღაც ახალს სწავლობ. ასე რომ გამუდმებულ სწავლასთანაც ასოცირდება. შეიძლება მიჩნდება ისეთ შეგრძნება, რომ ჩემი რაღაცა ნაწილი გადამაქვს ხოლმე. პროექტი კონკრეტულად რა იქნება, პერსონაჟის ხატვა, ანიმაციის კეთება თუ რა. მაგალითად, როცა ხატავ პერსონაჟს, რა სახესაც ხატავ და რა ემოციას, შემიჩნევია, რომ ძალიან უნებურად იგივე სახე და იგივე მიმიკა მაქვს ხოლმე მე. თუ ხატავ გაღიმებულს, საერთოდ ვიცი ესე გიჟივით რა. ხოლო რაც შეეხება ანიმაციის კეთების პროცესს,
თუ აკეთებ პერსონაჟის ანიმაციას და რაღაც კონკრეტულ მოძრაობას ვაკეთებ, ვდგები ხოლმე სარკესთან, ამას ბევრი ანიმატორი აკეთებს, ვდგები ხოლმე სარკესთან და იგივე მოძრაობებს ვაკეთებ, რაც უნდა გავაკეთებინო ანიმაციურ პერსონაჟს. მომავლის გეგმებს რაც შეეხება, გარდა იმისა, რომ ვაპირებ ანიმაციების კეთებას, მინდა გავხსნა ანიმაციური სტუდია და გარშემო შემოვიკრიბო ის ნიჭიერი ადამიანები, რომლებსაც ვიცნობ, მაგრამ არ ვართ ერთად შეკრულ გუნდად არ მუშაობთ, იმიტომ რომ ისინი ჩემსავით ესე დაფანტულები არიან და მუშაობენ ცალ-ცალკე შეკვეთებზე, რაც არის ძალიან ცუდი, იმიტომ რომ ზოგადად ეს სფერო არ ვითარდება საქართველოში ამ მიზეზის გამო. მაქვს ამოდენიმე სცენარი, ისი განხორციელებაც მინდა, მაგრამ ამ ეტაპზე ვერ ვახედეთ, იმიტომ რომ ვარში შეკვეთებზე ისევ და ისევ გადართული და ფიზიკურად არ რჩება დრო. მიუხედავად ყველა სირთულისა და გარემო ფაქტორებისა, მაინც დიდი იმედი მაქვს, რომ განხორციელებ იმ გეგმებს, რომლებიც დასახული მაქვს.